Ala ugye randomime tsamshi daizgeba chveni partneris, Sphere Holdingis rubrika, romosas dges giga tvauris aruzgeba. Visaubrebt energetikaze, energetikul gamotsoebze, energo damouqidebulobasa, diversifitsirebaze da ramdjerme sheveghet tsqoda choris ega rusetis sakitqi vaxsenet da ratkma unda energetikul chrilshits ვერ გავექცევით ამ საკითხს და აუცილებელია და ორმაგად დიდ დატვირთვას ატარებს ის რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ენერგო დამოუკიდებლები და ჩვენ ამ კუთხით უნდა გადავდგათ კონკრეტული ნაბიჯები რისკენაც არც ერთი ნაბიჯი ჯერჯერობით არ შეინიშნება. გიგა გამარჯობა. მადლობა შენი დროისთვის. მოკლედ დღეს ყავს შეიძლება ითქვას ძალიან საინტერესო სტუმარი. Ну ეხა გარდა იმისა რომ ეს ადამიანი ჩემი დიდი ხნის მეგობარია, მეორე შემიძლია ვთქვა რომ ენერგეტიკაზე ზოგადად რა აქცენტებსაც ბატონი მერაბი დასვავს ხოლმე, ესეთი აქცენტი, ასეთ აქცენტებს ძალიან იშვიათად მოისმენს ჩვენი მრავალრიცხოვანი მაყურებელი, ამიტომაც ორმაგად ძალიან საინტერესო დისკუსია გველის დღეს. კი ბატონო, მოგესალმები, მოესალმები მაყურებელს. მოკლედ ჯერ სტუმარს წარვადგენ, ის მერაბ ლომინაძე, იგი იყო ნამახვან ხელმძღვანელობდა ამ პროექტს. მასთან დაკავშირებით, ნუ რა თქმა უნდა, ბევრი. ეს ის არის Energy Solutions-ის. ხო, Energy Solutions-ის, კი ბატონო. მერაბ, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. კი ბატონო, ორმხრივად, მაგრამ როგორც ნამახვან ხესის ყოფილი აღმასრულებელი დირექტორი უფრო მეტი შეკითხვა მექნება კონკრეტულ პროექტთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ რაღაცა ფაქტებზე და ფაქტორებზე, მაგრამ ჩვენ ყოველთვის გვიყვარს იქ სტატისტიკის ან იქ რაღაცა შედეგი ან მიზეშედეგობრივი კავშირის მოყვანა. მე მცირე სტატისტიკა მოვიყვანე, რომ გავაცნო ჩვენს მაყურებელს მიმდინარე ენერგეტიკულ მიმართულებაში ჩვენი პოზიციონირება, ქვეყნის პოზიციონირება, მოკლედ გასულ წელს 2022 წელს ელექტროენერგიის ექსპორტი 84.3 მილიონი დოლარი შეადგინა 972 მილიონი მეგავატი გავიდა ქვეყნიდან რომ გადავიანგარიშოთ 1 კილოვატი საშუალოდ ენერგია საშუალო ფასი 8.7 ცენტი არის. მოკლედ როგორც ვთქვი ჩვენი არსებული რესურსი დაახლოებით მოიცავს სადამდეც კომუნიკაციები მიდის დაახლოებით 30 მილიარდ კილოვატს, ისე ჯამში 60 მილიარდამდე გვაქვს რესურსი, მაგრამ დღევანდელი ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე 30 შეგვიძლია ვიანგარიშოთ ანგარიშოთ დაახლოებით დღეის მდგომარეობით რომ მქონდეს ჩვენი ჰიდრორესურსები ათვისებული დაახლოებით 1.2 მილიარდი დოლარი არის ეს ქვეყნის ბიუჯეტში. 2030 წლის ანგარიშით რომ ვიანგარიშოთ დაახლოებით 7 მილიარდი გვჩება ზედმეტობით, ანუ ამ ფასზე, ანუ ჩვენ ვიცით რომ ტენდენცია ელექტროენერგიის ტარფის ყოველთვის მაღალია, იზრდება წლიდან წლამდე, მაგრამ აი ამ ფასად, რა ფასადაც შარშან ჩვენ ელექტროენერგია გავყიდეთ, დაახლოებით 609 მილიონი დოლარია ბიუჯეტში. რაც შეეხება იმპორტს, 51 მილიონის 1.5 მილიარდი მეგავატი განვახორციელეთ და ყველაზე საინტერესო აქ რაც არის იმპორტის 51% მოდიოდა რუსეთზე. ეს არის 21.2 მილიონის. სომხეთი იყო 26% 10.2 მილიონი, აზერბაიჯანი 24% 9.7 მილიონი. კი ბატონო, მოდი დავითხოვოთ საუბარი და პარალელურად ჩავაშეროთ უკვე ძალიან საინტერესო სტატისტიკური მონახაზი, რომელიც შენ გაქვს დღეს წარმოდგენილი. ბატონო, მე აუხსენით ჩვენ რა რესურსი გვაქვს, ციფრებშიც ვისაუბრეთ. მოდით ამ ყველაფრიდან გამომდინარე, დღეს ნუ სამი მასშტაბური პროექტია გაჩერებული, არაერთი პროექტია გაჩერებული, მაგრამ სამი მასშტაბური პროექტია გაჩერებული. თქვენ გითხარით, როგორ გესახებათ ქვეყნის ენერგოუსაფრთხოება აი ამ ვითარებებიდან გამომდინარე. მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის გადაცემაში. ენერგეტიკა გახლავთ ის დარგი, ალბათ რომელზეც შეიძლება დაეფუძნოს ქართული ეკონომიკა. და ეს დარგი ნამდვილად შესაძლებელია რომ გახდეს ასე ვთქვათ ქართული ეკონომიკის ხერხემალი. ამ მიმართულებით ოღონდაც ნამდვილად დასაკეთებელი და სამუშაო ძალიან ბევრია. თქვენ ახსენეთ სამი მსხვილი პროექტი რომელიც აუცილებლად განსახორციელებელია. მეორე საკითხი არის თუ როგორ მოხდება მათი ასე ვთქვათ ხელახალი დაზურა და განხორციელება, ეს გახლავთ ნესკრა, ეს გახლავთ ნამახვანი, ეს გახლავთ ხუდონი. თუმცა ამას გარდა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის ინფრასტრუქტურა, რომელიც ჩვენ გვაქვს ქვეყანაში გადამცემი ქსელების სახით. ანუ თქვენ ახსენეთ ახლა ექსპორტი და ენერგეტიკა გახლავთ ის დარგი, სადაც თუ არ იქნება შესაბამისი ინფრასტრუქტურა, თქვენ ამ ელექტროენერგიის ექსპორტს ვერსად ვერ მოახდენთ. დღეის მდგომარეობით საქართველოში გაზაფხულის პერიოდში მნიშვნელოვანწილად, ანუ წყალუხვების პერიოდში ჩვენ გვაქვს ესე ეგრეთ წოდებული პროფიციტი და ჩვენ ამ ელექტროენერგიის ექსპორტს ვახორციელებთ. და რომელიც გარკვეულწილად ასე ვთქვათ ზეგავლენას ახდენს ადგილობრივ ბაზარზე ფასის ჩამოყალიბებაზეც და მე უგულისხმობ იმ ფასების ნიშნულს, რომელიც დღეს არის, რაც
ჩვეული ზამთრის პერიოდთან, ზამთრის პერიოდთან შედარებით არის უხეშად, რომ ვისაუბროთ, ხშირ შემთხვევაში 25% ფარგლებში უფრო დაბალი, ვიდრე ზამთარში არის ხოლმე ადგილობრივ ბაზარზე ფასი. Თუმცა თუ ჩვენ ავაშენებთ ჰესებს და არ გვექნება ამ ელექტროენერგიის გატანის საშუალება, ეს ფასი კიდევ უფრო დაბლა ჩამოიწევს. Რაც მიმზიდველს ნამდვილად ვეღარ გახდის დარხს უცხოელი თუ ადგილობრივი ინვესტორებისთვის და ეს ნეგატიურად იქნება ასახული თვითონ დარგის განვითარებაზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარალელურ რეჟიმში თანმიმდევრულად მოხდეს განვითარება არამხოლოდ ენერგოგენერაციის ობიექტების, რაც იქნება ჩვენი არსებული რესურსის ეფექტური გამოყენება, არამედ მოხდეს გნებავთ თურქეთთან გაფართოება იმ ინფრასტრუქტურის, რომელიც დღეს არსებობს ექსპორტისთვის. ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია იმ პროექტის განხორციელება, რომელიც უკვე დაანონსდა გულისხმობ იმ წყალქვეშა კაბელის გაჭიმვას ევროპამდე. ამით მოხდება ჩვენთვის, ჩვენი ენერგოსექტორისთვის ბაზრების დივერსიფიკაციის ფაქტორის და პრობლემის გადაწყვეტა. ამით მოხდება ის, რომ ჩვენ ნაკლებად ვიქნებით რუსეთზე დამოკიდებული და რუსეთის იმპორტზე, რუსეთიდან ელექტროენერგიისა თუ გაზის იმპორტზე დამოკიდებულები და შესაბამისად უკვე რეალური გახდება ის გარემოება, რომ ენერგეტიკა ნამდვილად იქცეს ქვაკუთხედი ჩვენი ეკონომიკის. ჩვენ როგორც წინასტუმარმა ახსენა, მნიშვნელოვანწილად და კარგად ვითარდება სოფლის მეურნეობა, თუმცა იმის მიუხედავად, რომ ეს IT სექტორი არ გახლავთ, აქაც კი ძალიან მნიშვნელოვანი და ადგილი და როლი უკავია ელექტროენერგიას. კერძოდ სამაცივრე მეურნეობებზე მაქსაუბარი, თუნდაც მეღვინეობაში წითელი ღვინის წარმოება დღეის მდგომარეობით შესაბამისი ელექტროენერგიით უზრუნველყოფის გარეშე წარმოუდგენელია. ამიტომ ყველა ეს დარგი საბოლოო ჯამში დადის 21 საუკუნეში ასეთ დეფიციტურ პროდუქტზე, რომელსაც ელექტროენერგია ქვია. გასაგებია. პროექტი ნამახვან ჰესი, ანუ მე არასდროს არ შევდივარ სიღრმეებში, იმიტომ რომ არ მაძლევს ჩემი პროფესიული ჩარჩო მაგის შესაძლებლობას, მაგრამ მე ეკონომიკურ გათვლას ვხედავ ხოლმე და ეკონომიკურ გათვლას ვაფასებ. ის გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულება, რაც ჩვენ სახელმწიფოს ჰქონდა ნამახვან ჰესთან, კომპანია ენკასგან. ეს მინდა ამაზე ვისაუბროთ, ზუსტად რამდენი იყო და ვხედავთ ხო, რომ ჩვენს პირობებში 8.7 ცენტი არის მხოლოდ ის ენერგია, რაც შარშან გავყიდეთ. რამდენად კაბალური იყო ამ კუთხით ეს ხელშეკრულება და რომ გავაჟღეროთ, რამდენი ჰქონდა? თუ გახსოვთ, მოდით ეს ასე გიპასუხებდით. იმ მატარებელმა უკვე ჩაიარა, ახლა უკვე იმაზე საუბარი, რამდენად კაბალური იყო თუ არ იყო კაბალური, ამას მე მგონი აზრი არ აქვს და მოკლებულია ნებისმიერ საფუძველს. ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, გჭირდება თუ არა, მაგრამ წარსული გამოცდილება უნდა ვისაუბროთ, გჭირდება თუ არა ის ენერგოგენერაციის ობიექტი, რომელსაც ნამახვან ჰესი ქვია. ამაზე ალბათ პასუხი ერთადერთია, რომ დიახაც გჭირდება. Da, მეორე არის უკვე როგორ უნდა ავაშენოთ ის. მე ბევრი მსმენია, რომ ჩვენით ავაშენოთ სახელმწიფოს ფულით, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში დღეის მდგომარეობით, რომ დარჩენილიყო ის კომპანია, რომელიც აშენებდა ამ ობიექტს, პრაქტიკულად დარჩენილი ობიექტის გაშვებამდე იქნებოდა წელიწადნახევარი, თითქმის 2 წელი. Da, ჩვენი ენერგოდამოუკიდებლობისკენ ძალიან დიდი ნაბიჯი იქნებოდა გადაჭრა. Да, მე შეხედავთ ერთ რამეს დავამატებ, მე რა, შენ ახსენე რომ იმ მატარებელმა ჩაიარა. მე მგონი ჩვენ ყველაზე მეტად გმართებს იმაზე მუშაობა, საერთოდ ჩამოდგება თუ არა შემდეგი მატარებელი ამ კუთხით, იმიტომ რომ მე რაღაც ეჭვმეპარება, ასე თუ გაგრძელდა რეალურად ტემპები, მე ვფიქრობ რომ რა ვიცი, მატარებელს არანაირი ინფრასტრუქტურა არ ექნება, ჯერ მარტო ბაქანის. ბაქანი დღეს ჩვენ არ აქვს საერთოდ ენერგეტიკული. არა, მე მგონი რომ აუცილებლად ჩამოდგება და მე ვთვლი რომ ამ ქვეყანას გააჩნია საკმაოდ დიდი პერსპექტივები ინვესტიციების მოზიდვის. ერთის მხრივ გახლავთ ის სტაბილური ეკონომიკური ზრდა, რომელიც ჩვენ დღეს გაგვაჩნია და რომელსაც ადასტურებენ არა თქვა ჩვენი შიდა წყაროები, რომელთა ნდობის ფაქტორი ბევრი ადამიანისთვის შეიძლება იყოს ან ძალიან დაბალი. არამედ საერთაშორისო ორგანიზაციები, იგივე ფიჩმა გამოაქვეყნა ხო, უკვე პოზიტიურისკენ გადავიდა სტაბილურიდან, ასე ვთქვათ, ეს ინდექსი და შეფასება. შესაბამისად, ნამდვილად გვექნება იმისი საშუალება, რომ მოვიზოთ. მეორე კითხვა არის რა პირობებით. ეს არის ძირითადი კითხვა.
და ერთიც არის კიდევ რომ სანდრო მახსენა არაერთხელ შიდა რესურსი ხო მაგალითთვის გეუბნებით ის საპენსიო ფონდში აკუმულირებული თანხები რომელიც დღეს პრაქტიკულად ასე ვთქვათ არ არის ბიზნესში დაკავებული და არის განთავსებული დეპოზიტებზე ან თქვენ სწორად მიგაჩნიათ რომ საპენსიო ფონდში აკუმულირებული თანხა მოდით ასე ვთქვათ რომ ჩემზე უფრო კვალიფიციური და პროფესიონალი კადრები არიან ვინც მაგას გადაწყვეტავს ცხადია რომ მე ამ თანხებს ცოცხალ ბიზნესში მივმართავდი. Თუნდაც იმ სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის პროექტებში, როგორც შეიძლება იყოს ნამახვანი, ხუდონი, ნესკრა და ასე შემდეგ. Იგივეს გეტყვით ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, იგივე თურქეთის მხარესთან, მე ენერგეტიკის სფეროს ვიძახი. Ღრმაწლოვანი პორტები ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Რა, ანუ ამ პლუს მიმართვა ძალიან შემოიტანება. შენ რა აზრის ხარ მაგაზე? მეც მგონია რეალურად, რომ სახელმწიფო ფონდში აკუმულირებული თანხები რაღაცა კუთხით უნდა მიმართოს ჯამში და ცხვილი სტრატეგიული ობიექტების განხორციელება ამ ჯილში. ჩემი აზრით იქნებოდა ძალიან კარგი და სარფიანი. Მით უმეტეს კიდევ ერთხელ ახალ ველოსიპედს ამ კუთხით არავინ არ იგონებს. Scandinavul, modelul acesta este foarte zilean, care este scăzut. Hidroenergeticism, mi-am tăiat ulei, băi, cu vedeți, tu nu zari să apeși o tânche, băi, să apeși un punci, acumulere bolii tânche, băi, de a încurci ele bolii. Amitom acesta, ce am condus, ac, să cum au carbi liquiduri resurse, ho? Poza vă zarmi de aici, scurs producte, băi, compania dava să cheltuie, ide vert cheltuie, marto mis obligații, băi, și tânche, băi, da bande, băi, arăt, gama, să vă lăsăm, ți-am real urat. Aseti tipi strategiul obiectului și tsunami martos, mzgausi tipi tanhebi. Aba, realul, mașini, si tot risul are anoba, rogor unda uzul unul, pot ponci acumulire boli tanhebi. Scoai, am ce mazit mindea, roai, gata, sando, ce mazit, sando, bis problema, ma ctori, rog, conde, stagat, mimartule, bebi, sistema, gamartuli. Gasagebia, se zlebelia, cuvela peri se zlebelia, rom, ganvitar, da simitor, heda, otrom, buhmare, ba, se izdeba, ro, generația, vereceva, da ce mazit, tici, ce mazit, da, bulevaro, cuvela peri, unda, gata, simisat, visrom, cuen, vico, energo დამოუკიდებლები ვერ ვიქნებით, ცოტა ისეთი ფარდობითი ფრაზა, energo უსაფრთხოები და შევამციროთ რუსეთიდან, თუნდაც რუსეთიდან კი ყველა თუ გვაქვს რუსეთი. Ну, სანდობა მე მესმის აბსოლუტურად გეთანხმები, რომ თარმეთურზე ანაბრების წარსულის მქონე ქვეყანაში ძალიან რთულია, თარმეთურზე ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს ზოგადად. სახელმწიფო კომპანიებზე მასშტაბის საუბარი. კი, ხო, აი ხა მოდი სახელმწიფო კომპანიების ნაწილზე გადავიდეთ. გაიჟღერა რამდენჯერმე საპენსიო სააგენტოს ნაწილმაც, რომელიც აპრობირებული პრაქტიკაა შეთეშორის დასავლეთ ევროპაში, როდესაც ფონდში აკუმულირებული თანხების ჭრილში ხდება მნიშვნელოვანი სტრატეგიული ობიექტების განხორციელება. ხას უსვამს სტრატეგიული ობიექტების განხორციელება. თუმცა სანამდე საპენსიო ფონდამდე მივალთ ჩვენ ჯერჯერობით მარტო ერთიანი ენერგეტიკული სტრატეგიის ჩამოყალიბება და მარტო რაღაცა დოკუმენტების და სტრატეგიის ამარა არ უნდა დავრჩეთ, რასაც ჩვენ ძალიან ხშირად ვისმენთ, ხო? შემუშავდა დოკუმენტი, გაიწერა გაიდლაინი, მერე რა ხდება, ხო? ანუ მერე რას ვაკეთებ ძაბოლო ჯამში. ბოლოს-ბოლოს ახლა არ ვიცი თუ ჩვენი მრავალრიცხოვანი მაყურებლიდან ვინმე ცოტა არასერიოზულად უყურებს ენკას გასვლას ბაზრიდან, ხო? ახლა მე გეტყვით რომ პრობლემაა ეს ძალიან დიდი, იმიტომ რომ კომპანია, რომელიც 9 მილიარდიან ინვესტიციას ახორციელებდა ქვეყანაში და უბრალოდ ეს კომპანია ჩვენ გავაქციეთ დღესდღეობით, ხო? ანუ ეს არ არის სახუმარო საქმე და რეიტინგებზე როცა საუბრობთ, სუვერენულ რეიტინგებზე, ეს ყველაფერი მაინც და მაინც FDI-ის პორტფელში, არც თუ მაინც და მაინც დადებითად აგვესახება. ხო, აი ესეც მინდა რომ გარკვეულწილად ჩვენს საუბარში წამოვწიოთ ეს ასპექტები წინა პლანზე, რომ აი რეალურად რასთან გვაქვს საქმე და ასე თუ გავაქციეთ ახლა რეალურად ინვესტორი ქვეყნიდან, კარგჩიც ნამდვილად ვერ დავიჭერთ, ხო? მეორე არის, მე და გიგას გვისაუბრია ძალიან ხშირად, მეორე არის იგივე ნესკრას პროექტთან დაკავშირებით, როდესაც K-Waters-ი არის წარმოდგენილი სამხრეთ კორეული სახელმწიფო კომპანია, რომელიც Samsung-ის მერე მასშტაბებით ყველაზე დიდია სამხრეთ კორეაში. ანუ აი ესეთი ქვეყანა ვართ ჩვენ, რომ აი ასეთ ინვესტორებს ასე ვექცევით. მოდი ასე ვთქვათ. მერაბ, ინვესტორებთან ურთიერთობის ნაწილი კიდეც საოკე თემა არის, სანამდე საპენსიო ნაწილზე შემოვას და აი აქ მინდა რომ კიდევ ერთხელ დავსვათ ჩვენი აქცენტები. ხო, მე თუ შეიძლება. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ანუ ხო, ერთი ბაზარია, მოკლედ ესე რომ ვთქვა, ბჭალებში ყველა ყველას იცნობს, იმიტომ რომ ამ ხელა კომპანია არ არის ხო მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი კომპანია ამ მიმართულებებით, ძალიან დიდი გამოცდილების იყო ენკა. ენკა გავაქციეთ, აგერ K-Waters-იც გავაქციეთ. არა, K-Waters ჯერ არ გაქცეულა. ხო, ნუ ჯერ არ გაქცეულა, გასაგებია, მაგრამ ნუ ართან არის უკვე. ხუდონთან დაკავშირებითაც კიდე ახალფიცებს ნიკი ისინი მესმის იმ ადამიანების გულის ტკივილი გარკვეულწილად, მაგრამ მე მეორე მხარეს რაღაც ჩვენი სტრატეგიული გეგმა გვჭირდება.
იცვლება და ჩვენი ქვეყნისთვის პირველ რიგში ქვეყნისთვის ვიზახით ხო ამ ყველაფერს. დღეს როგორია ჩვენი პოზიციონირება შენ შეხედულებით პირად საერთაშორისო ბაზაზე? მე შევიდა ჩემი პირადი აზრი მოგახსენოთ იმასთან დაკავშირებით რომ თუ რომელიმე პროექტში კერძო სექტორი მზად არის რომ ჩადოს თავისი ფული და ამაში არ დაიხარჯოს სახელმწიფო რესურსი კერძო სექტორმა უნდა განახორციელოს ის პროექტი. რასაკვირველია და ერთმნიშვნელოვანია, რომ განსაკუთრებით სტრატეგიული ობიექტებთან, სტრატეგიულ ობიექტებთან მიმართებით სახელმწიფომ არამც უნდა შეამციროს კონტროლის ფუნქციონალი საკუთარ თავისი მხრიდან, ამით ეს უნდა გაზარდოს კიდევაც. ძალიან ხშირად ყოფილა ის მოსაზრება, რომ თქვათ, ესა თუ ის დიდი პროექტი ჩვენ უნდა გავაკეთოთ სახელმწიფომ, თუმცა აქაც ჩვენ ყველა მე ამ ქვეყნის მოქალაქეებმა უნდა ცოტა რეალურად შევაფასოთ ჩვენი შესაძლებლობები და განსაზღვროთ სახელმწიფოს ფუნქციონალი. სახელმწიფო რა არის? ბანკი, რომელიც ახორციელებს ინვესტიციებს ან გააზრებს თანხებს. სახელმწიფო არის ის სტრუქტურა, რომელსაც უნდა უზრუნველყოს თითოეული ჩვენი მოქალაქის, მათ შორის ჩემიც, თქვენიც და ჩვენი მეგობრების და ოჯახების კეთილდღეობა და უსაფრთხოება. აი ეს არის სახელმწიფოს ფუნქციონალი, ძირითადი და მთავარი. დანარჩენი და ეს ხორციელდება ეკონომიკური თვალსაზრისით იმ რეგლამენტების შემუშავებით და როგორც შეახსენე თქვა პოლიტიკის განხორციელებით, რომელიც ამა თუ იმ სექტორში წაახალისებს პირველ რიგში სექტორის განვითარებას, რასაკვირველია და ყველაზე მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ საზოგადოებრივი სარგებელი იქნას მიღებული. ამ პროექტებით, რომელიც იქნება, ვთქვათ, იგივე ნამახვანის შემთხვევაში, ეს იყო მილიარდიანი პროექტი, მილიარდას მილიონიანი პროექტი. ცხადია, რომ იგივე ნესკრას შემთხვევაში თუ აღვწდები 700 მილიონ დოლარის პროექტი გახლდათ. ერთსა და მეორე შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ სახელმწიფო ვერ უზრუნველყო ჩვენი როგორც მოქალაქეების ინტერესების დაცვა, იმიტომ რომ დღესაც ვარ ღია იმ ეკონომიკური რისკების მიმართ, რომელიც თანსდევს ამა თუ იმ ქვეყნიდან. არ არის საუცლებელი მხოლოდ რუსეთზე იყოს საუბარი იმპორტს ელექტროენერგიის და შემდგომ უკვე ამ ელექტროენერგიის ექსპორტს მხოლოდ ერთ ქვეყანაში. ამიტომ აქედან გამომდინარე მე ვთვლი, რომ ჩვენ საზოგადოებამ უნდა დაკვეთა მივცეთ სახელმწიფოს, რომ ჩვენი ინტერესები დაიცვას მაქსიმალურად. რასაკვირველია, ეს ყველა ეს პროცესი უნდა იყოს მაქსიმალურად ტრანსპარენტული და თუ კი სახელმწიფო იქნება ამა თუ იმ დოზით ჩართული პროექტში უშუალოდ ფინანსურად ვიძახი, მე მაგალითად არ ვიქნებოდი წინააღმდეგი, რომ ამ შემთხვევაში გამოყენებული ყოფილიყო ის სახელმწიფო ფული, რომელიც ჩვენი ფული აქვს დღეს სახელმწიფოს. თუმცა ამ ფულის გამოყენების კიდევ მრავალი სხვა მიმართულება არსებობს, თუნდაც იგივე ენერგეტიკაში და ისევ დაუბრუნდები იმ ასე ვთქვათ პრობლემატიკას, რომელიც არის ქსელთან დაერთების პრობლემა და დაკავშირება სხვადასხვა ქვეყნებთან. იგივე თურქეთთან, იგივე ვთქვათ ევროპის სხვა ქვეყნებთან და ასე შემდეგ, ხო? აქედან გამომდინარე, დღეს ერთ-ერთი შემაფერხებელი ასე ვთქვათ შემაფერხებელი ჩვენ ქვეყანაში სადგურების და გენერაციის ობიექტების განვითარების არის ქსელის დაბალი სიმძლავრე. რომელიც ელექტროსისტემა გახლავთ სახელმწიფო ორგანიზაცია, მე მაგალითად მათაც მივცემდი დაფინანსებას ამ საპენსიო ფულად. ანუ ერთ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში სახელმწიფო არის პასუხისგებელი საზოგადოებასთან, ერთ შემთხვევაში მისი ერთი ჯიბიდან მეორე ჯიბეში გამოვიდოდა ფულის გადასროლა, ხო? გასაგებია, ანუ მათი ფინანსურ ანგარიშგებას ძალიან კარგად ვიცნობდა კიდევ გეუბნებით, რომ ბევრი შეკითხვები მაქვს, მაგრამ რასაც ვიძახი, მე ყველაფრის დადასტურება შემიძლია, არსებობს რეპორტალჯი, ყველა შეუძლია შევიდეს და ნახოს მათი ამონაგები და რამდენი იხარჯება ხელფასებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ თქვათ, მე არ ვეთანხმები ჩემი შეხედულებით ამ საპენსიო ანუ დღევანდელ სიტუაციაში, მაგრამ რამდენ პროექტს უნდა იყოს? ჩვენ გვაქვს 3 ძირითადი ეს ჰიდროენერგეტიკული პროექტი, ასევე ფინანსური ეს პროექტი, შენ უნდა უზრუნველყო გავაკეთოთ ამებით. ან საბოლოო მადლობა ამ პასაჟისთვის, ძალიან კარგი პასაჟი იყო. ყოფნაზე არ არის და არავის არ აქვს ახლა იმის ილუზია, რომ 2 მილიარდზე მეტი არის უკვე დღეს საპენსიო ფონდში აკუმულირებული და ჩვენ რომელიმე პროექტს ეს უნდა ვამყოფინოთ. არავითარ შემთხვევაში ჩვენ სიცოცხლის უნარიანობა უნდა უზრუნველყოთ ამ ფულით და არა ის, რომ მაგალითად ავიღოთ 2 მილიარდიანი პორტფელი და მაგალითად ჩავანთქიოთ თავიდან ბოლომდე ნამახვანის პროექტში. არავითარ შემთხვევაში ჩვენ უნდა, აი ტერმინია წამომყვები, აი ზუსტად მიმიხვდები რას გულისხმობ. დღეს სახელმწიფო როდესაც მცირე ბენეფიციარებს ეხმარება, ხო? დონაციებით, გრანტებით და ასე შემდეგ. რას აკეთებს? მაგალითად ეხმარება და ბიუჯეტს კი არა
bankable proiectat acțiuni am cuvântat. Modi u acțiuni, te-ai energeticul proiectat, iar când te-am udat mod bankable proiectat, dar mereu cu amasi tu flagmani da medroșe, să apăi și eu fondul ikne ba amas rajo, pe picioam și mai să arătut mena ne ba, că este ponci acumulere bolit, anhe biro ubrau da este umiznobriobit, are este rest deus ubrau tsad gat, hoch ula bașida, ha romeli gat, hoch producte bis compania și bodiști, di bodiști, hoch dar uite ce trebuie și ce ura tsco pe la tarmu, ich se ne pe ca im compania, hoch reclamiz gamu arba sa cale ubrau tam compania, sa cale smagram, ideea că uite că nu auzi le beliaro, ce nu acțiot, Salke ulebi, martulebi, sabanko proiectebat. Eca modi ornații la gai, cum o să zrebe. Cum să hem cifăm unda gana horțilos, tu erdo sector ma unda gana horțilos. Ce am tu și simar legit ca drez, izet condiții am de vart, mi sulebi rom, sulertia, pila, ce am tu și vingona gana horțilos, tavaria gana horțilos. Magram, ide vart ca uzahi. Să hem cifăm tu am proiectebi și ceaier tu eba, an ceaier tu eba, da. Să hem cifăm tavari roli, ci la unda copili. Să hem cifăm unda copili cu frontist din ahaze, da să hem cifăm unda muehdina, salke uli, o să zrebe, bis gapantua. Macioris politicuri, o să zrebe. Trebuie să găpantuați romelis proiectan dacă au șirebit gaurțul de da, ești arunda copilul cu arțer ce-mi trebuie și companii spre erogativă, arun compania de amdgare cu frontist din ahaze, da, magalitat, tau e martele bine, mă o să hleobis din ahaze. Romeli compania din ahaze, ne bismi er cu egana și romelis gaz frontist din ahaze, da, tau e martleps, rat omunda gana horțilos miliardiani investiția. Ești companii sacmi, are is, arari companii sacmi, a esari sacmi, si fost sacmi, zustat, da. Rodesat schar, heli supali, șen premierebs, da, copil premier ministrebs, chiar unde, da, abra lor contracti ase i coșet genili, da, ise i coșet genili, ketili una inebo, frontist din ahaze una cahuide, da, gapanto, elanairi, mă o să zrebebi, ratski, ce izleba proiectan, da, ca și rebi, dar se vodis. A esari problema, tore, echla realurat, iset condiții am de vart. Vinzi, magara horțiul, Da, schiagoare tvrdit că anhorțiul de bătut ar măcuta băsăzgă de băși am proiecte bis auzile bu băstânda căușire bici jere bădă șeta copii. Și să vă amintiți atis năbici bici romelit cadat gam thaurubam arz guarda vasa chel part sa chels mi-am cine aru albat auzile băli coim situații dăgul nebistui romelit nu dreșu cu ce odas schiag real băstânda gocșa cum ida dreș peuri ramis ilustrația ți măcuta com am de megat ertis pru auzile băli schiag cum eu răscoș sândur zăgul dăvă ta copii ro absolut sulerti vingana horțelebs amas amatorim proiect, magram dres sahemtsifos gareshe am proiectebis ganhorțeleba chemtvis zarmaudgenelia. Anu sahemtsifos gareshe gulosqop imas ro ar ari autsulebe ro 100% sahemtsifom gaaketo. Cile kontribucia anu sheileba kontribucia iqos 10% entqul. Es sheileba proiektebis mikhevit iknes ganxsazvuli. Ratche ekheba imas rom tsalke saministro ikneba tu struktura romelime მე მაგალითად გეტყვით რომ ერთ ადგილას მისვლა და იმ ერთად ერთ უწყებაში საკითხების მოგვარება უფრო მარტივი მგონია ვიდრე უწყებებს შორის სიარული იმიტომ ელემენტარულ სიტყვი დღეს ეკონომიკის სამინისტრო რომელიც დღეს არსებობს არ გაუქმდება არც ერთ შემთხვევაში და დამერწმუნეთ რომ ნებისმიერი ენერგოპროექტი ეკონომიკის სამინისტროს გარეშე არ განხორციელდება თუ იქნება ენერგეტიკის სამინისტრო ცალკე ერთი მოგიწევს სიარული ენერგეტიკის სამინისტროში, მეორე მოგიწევს სიარული ეკონომიკის სამინისტროში, როგორც მინიმუმ 30 დღით გახანძლიდება ნებისმიერი პროცესი, რომელიც არის დაწყებული. მე მგონია და ვთვლი, რომ დღეს ის ადამიანები, ვის დარგს ხელმძღვანელობენ, ახალგაზრდა წარმატებული მენეჯერები გახლავენ, ძალიან ბევრი გააკეთეს დარგისთვის და ზოგადად არ ხშირ შემთხვევაში ამას არ ვახსენებთ ხოლმე, მაგრამ 400 მეგავატზე მეტი სიმძლავრე არის შესული ექსპლუატაციაში უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში, ხო? ეს ნამდვილად შედეგი არის და ეს სახარბიელო შედეგია. ის რომ 700 მეგავატზე
გვაქვს ასე გამოცხადდება ხა ტენდერი და ახალი ფიდინ ტარიფი, ანუ ახალი სამოტივაციო სქემა იქმნება და შეიქმნა და გამოცხადდება, ესე ძალიან დიდი მიღწევა არის, იმიტომ რომ საერთაშორისო დონერებმა პრაქტიკულად აგვიკრძალეს ჩვენ PPA-ების გაფორმება ჩვენ სახელმწიფოს და ამითი ძალიან დიდი დარტყმა მიადგა საინვესტიციო თვალსაზრისით დარგს და პრაქტიკულად ინვესტიციები მე არ გამიგია ყოველ შემთხვევაში რა. ხო და ამ ყველაფრის გათვალისწინებით მე მგონი არის რომ მე ესე ვთვლი რომ ჯობია რომ ხელი შეუწყოთ ერთმანეთს, ვისწავლოთ ერთად ყველა შეცდომებზე. ეს იმას არ ნიშნავს რომ ვიღაცას ნიშნის მოგები თუ თქვა რომ შენ ესეთ კონტრაქტი გააფორმე თუ ისეთი, თუ შენ ცუდი იყავი და მე კარგი ვარ. მე ყოველთვის ვიძახია მაგალითად დათო ჭიპაშვილი გახდათ ერთ-ერთი ასე ვთქვათ მოწინააღმდეგე დარგის, ამ პროექტის და ამას წინათ შემხვდა და მე ვთქვა დათო მითხარი რა გავაკეთოთ, საიდან მოვიტანოთ 1.5 მილიარდ კილოვატ-საათი, მზად ვარ ჩავერთო. ან როდესაც რაღაცას აკრიტიკებ და თუ არ მოგწონთ დღეს როგორ მუშაობს თქვა ის სტრუქტურა რომელიც უყურებს ენერგეტიკას, მაშინ წარმოადგენთ ალტერნატიული. თუ ალტერნატივა არ გაქვთ, მაშინ დაახსებული გავაუმჯობესოთ რა. და ნიშნის მოგებითაც აი რაღაცა ეტაპი უნდა იყოს ამ ქვეყანაში, როცა მორჩება ამაზე საუბარი. გუშინ რა იყო, ხვალ რა იქნება, იმაზე ვისაუბროთ. კი ბატონო, აბსოლუტურად აი ძალიან ძალიან სწორი პასაჟია. მე სხვათა შორის აი ჯვარგვსერია და როდესაც მივალთ იმ კონდიციამდე რომ მართლა მოხდება ქვეყანაში ელექტროენერგიის გაძვირება, თუ ასე გავაგრძელეთ. მართლა სერიოზულად მოხდება ჩვენი ენერგო დამოუკიდებლობის შებღალვა. მე მართლა მაინტერესებს ყოველგვარი ნიშნის მოგების გარეშე იმ ადამიანების მოსაზრება რა იქნება შემდეგ, ვინც თუნდაც რამდენიმე თვის წინ ან წლის წინ აპროტესტებდა მსგავსი ტიპის საინვესტიციო პროექტების განხორციელებას. უბრალოდ ძალიან მაინტერესებს ყოველგვარი ოლიმპიური ინტერესის გარეშე. ძალიან მარტო, როდესაც მივალთ ჩვენ და ღმერთმა ნუ მიგვიყვანოს იმ მოცემულობამდე, როდესაც მართლა დადგება ქვეყანაში ხა ეს, ხა იზრდება გენერაცია და ჩვენ ვერაფერს ვერ უპირისპირებთ გაზრდილ გენერაციას, ხო? საპირწონეა. ცუდია. მოგლეთ, მერაბ, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ნუ ხა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მიღმა იმისა, რომ მე და მერაბი დიდი ხნის მეგობრები ვართ, ძალიან საინტერესო აქცენტებს აღალიბებს ყოველთვის და მე ყოველთვის მიხარია მერაბის მას მიძლობა პირდაპირ. მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. გიგა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო აქცენტებისთვის, ყოველთვის მახარებს, რომ კვირის გამხსნელ გამოშვებაში ხარ ჩვენთან ერთად. დიდი სიამოვნებით. მოგლეთ, ეს იყო ჩვენი პარტნიორი, სფერო ჰოლდინგის რუბრიკა, გიგა თვაურთან და მერაბ ლომინაძესთან ერთად.